დაუბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით და საინტერესო სტუმრებთან ერთად. საგანმანათლებლო სააგენტო UK Bridge 2008 წელს დაფუძნდა და ძალიან საინტერესო სტატისტიკა აქვს, იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში 2000-ზე მეტი სტუდენტი გაუშვა კომპანიამ ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში სასწავლებლად და უკვე წელს მე-6-ზე ატარებს განათლების საერთაშორისო გამოფენას. ესეც უკვე ტრადიციაა და ძალიან სასიამოვნოა, რომ ძალიან ბევრი სიახლით გამოირჩევა მე-6-ზე განათლების გამოფენა. ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ვისაუბრებთ. Про деталურად ბუნებრივია ანკავეცკო UK Bridge-ის დამფუძნებელი ნუცა ქურიძე, ასევე დამფუძნებელი და ანკა ოდიშელიძე სტუდენტი, რომელსაც ჰქონდა ბედნიერება, რომ სწორედ დომოსის აკადემიაში ესწავლა და ბუნებრივია თავის შთაბეჭდილებებს ჩვენს გაგვიზიარებს. შესაბამისად, გავამხილეთ მთავარი საიდუმლო და მთავარი სიახლე რა არის ყავს ჩვენ. შარლოტა. შარლოტა შარლოტა. შარლოტა უკვე მზად არის და როგორც ხედავთ, კლასიკურად და ტრადიციულად ნუცა დიზაინის კურსებს როგორც ჩვენს გავლენა ლენტი რეკლამის დროს გიყურებდნენ და ბოლოს გაუჩნდა ჩეკით ხო დაბადების დღეზე ხო არ მარტო მარტო წაადავს ჩვენი იყოს ჩემი ჩვენი დინამაკო დღეს ჩვენ დაბადების დღე აი გადაწყდა ხო ჩვენ კლასიკურად ლენტით როგორც აღვნიშნეთ დასაწყისში მისი ასეთი ვიზუალი არის ლენტი და სასრულელი იყოს იმფერი რა ფერის შიგთავსიც გვაქვს აჰა როგორც ხო და ზემოდან როგორც აღვნიშნეთ უკვე 100 გრამი ფსტა უკვე ეს გასაფორმებლად ცოცხლად მოგვიყურებთ იყურება. მაშინ ცოტა ხანი უნდა დაიცადოს ჩვენმა შარლოტამ და რეკლამის დროს აუცილებლად დავაგემოვნებთ. მაგრამ მე კი განაგდოთ საუბარი იმ თემაზე, რაზეც დავიწყეთ. მოდი ვისაუბროთ მთავარ სიახლეზე, ხომ? თბილის ეწვევა ნაბას და დომოს აკადემიის წარმომადგენელი. ეს არის ცნობილი დიზაინის და მოდის უნივერსიტეტი, თუმცა ბუნებრივია უფრო დეტალური ინფორმაცია თქვენგან გვაინტერესებს, რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც ნაბა და დომოს აკადემიის წარმომადგენელი თბილისში ჩამოდის, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს და ქართველი სტუდენტებით ინტერესდება, ხომ? მოდი ანკა შენგან დავიწყოთ. როგორ მოხდა მასთან დაკავშირება, როგორ გამოთქვა სურვილი, რომ ჩამოსულიყო ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ რას წარმოადგენს დომოს აკადემია? ნაბა და დომოსის აკადემია გახლავთ მილანის დიზაინისა და მოდის უნივერსიტეტი. ამ დიზაინის სფეროში შედის მსოფლიოს 30-ეულში ეს უნივერსიტეტი. ამიტომ ბუნებრივია, რომ ვისაც სურს დიზაინისა თუ მოდის სწავლა, ყოველას ოცნება მოდისა და ამ დომოსის აკადემიაში და ნაბის აკადემიაში სწავლა. აკადემიასთან ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია თანამშრომლობთ. წელს გამოთქვა სურვილი, რომ ჩამოვიდეს ჩვენს გამოფენაზე და ძალიან საინტერესო. ანუ თავად გამოთქვა სურვილი, რომ იცით როგორ არის, რამოდენიმე წელია უკვე ვაგზავნით მათთან ამ სტუდენტებს და როცა შეიტყო, რომ ვაწყობთ ამ გამოფენას, დაინტერესდა, რომ ჩამოსულიყო და მეტი ქართველი სტუდენტები წაეყვანა თავის უნივერსიტეტში, ამიტომ ჩამოდის და გვთავაზობ ძალიან საინტერესო სემინარს, რომელიც ჩატარდება რუმსთან ერთად, რუმსის ოფისში იქნება ეს სემინარი, წარადგენს პროგრამებს, ანუ რისი სწავლა იქნება შესაძლებელი ამ ნაბაში და დომოს აკადემიაში და ასევე ისაუბრებს დაფინანსების შესაძლებლობებზე ქართველი სტუდენტებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი ხალხი მოგმართავს, ნუ ბუნებრივია ბევრს უნდა სწავლა საზღვარგარეთ, მაგრამ ფინანსების გამო ეს ყოველთვის შესაძლებელი არ არის და აი სწორედ ეს ამ სემინარზე შეიტყობენ ქართველი სტუდენტები, რა შესაძლებლობები არის მათთვის. ანკა, სულ რაღაც 2 დღე დარჩა სემინარამდე და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი სურველი არის. ეხა თუ კი ვინმეს გაუჩნდება სურველი, აქვს თუ არა შანსი რომ დაესწროს ამ სემინარს? ბუნებრივია, ჩვენს Facebook-ის გვერდზე დევს ინფორმაცია, სად და როგორ ჩატარდება ეს სემინარი. კიდევ ერთხელ სემინარი ტარდება რუმსის ოფისში. დიდი მადლობა მათ, რომ დაგვითმეს თავიანთი სივრცე ამ სემინარისთვის და 4 საათზე პარასკევს იქნება, შეუძლიათ Facebook-ის გვერდით დარეგისტრირდნენ ამ სემინარზე. სემინარის თემა არის ესეთი კონკრეტული გამოყოფილი, რაც იქნება, რაზეც ისაუბრებს ის. დიახ, ეს თემა ორი ნაწილისგან შედგება სემინარი რუმს დიზაინის ოფისში. ეს იქნება ერთი ნაწილი იტალიურ დიზაინზე, დიზაინი იტალიაში და იტალიელი დიზაინერები და მეორე ნაწილი იქნება პროგრამებზე, ბაკალავრიატზე, მაგისტრატურაზე, ფასებზე და სტიპენდიებზე. წელს ჩამოდიან საინტერესო სიახლე, საერთოდ ნაბა დომუსი იყო დიზაინის და მოდის აკადემია, მაგრამ მხოლოდ დომუსი ან სამაგისტრო კურსზე ჰქონდათ არქიტექტურაც. ახლა ბაკალავრიატზეც თავაზობენ 2 წელი სწავლობ მილანში, 2 წელი ამერიკაში, სან-დიეგოში, რაც თავისთავად ძალიან საინტერესო პროგრამაა და რადგან სიახლეა, ამის გამო 10000 ევროიანი სტიპენდიით შეთავაზებით ჩამოდის წარმომადგენელი და ამაშიც ჩვენ დავეხმარებით სტუდენტებს, რომ ამ ცალკე
რომ მიგიღონ თალკი აპლიკაცია უნდა შეივსოს და დაფინანსების მისაღებად თალკი აპლიკაცია. იცი რა არის საინტერესო? კონკრეტულად რა ფაკულტეტებზე სწავლის საშუალება იქნებათ ქართულ სტუდენტებს? აი ამ წუთას ჩვენ ყავს ქართული სტუდენტები სწავლობენ, ზანგვიხარია ამ წუთას ნაბაში სწავლობს სამი სტუდენტი, მათ შორის ორი დიზაინზე, ერთი მოდის დიზაინზე. ძირითადად ეს მიმართულებებია, მაგრამ მაგისტრატურაზე უფრო დიდი ფოტოგრაფია, არქიტექტურა როგორც გითხარით, არის კიდე სცენოგრაფია, სცენის დიზაინი, ბოდიში, სცენის დიზაინი და ასევე მოკლე კურსები რა. ხო, ძალიან საინტერესო მოკლე კურსები აქვს, რომელზეც შემდეგ განაისაუბრებს და ერთ რამე უნდა ვთქვა, რომ ამ აკადემიის კურსდამთავრებული არის ძალიან ცნობილი მოდაში ცნობილი ქალბატონი ანა დელარუსო, რომელიც ხო იცით ალბათ, რომელიც არის იაპონური ვოგის რედაქტორი და ასევე, ნუ მილანში ერთ-ერთი გავლენიანი პერსონა მოდის სამყაროში და ეს იგი სწავლობდა ზუსტად დონეს. რა მაგარია. ანა, მოდი შენ შთაბეჭდილებები გაგვიზიარე. შენ გაიარე, როგორც მივხვდი მოკლე კურსი, ხო? რა შეეხებოდა ეს კურსი და მართლაც ის ცოდნა, როგორ ფიქრობ შემდეგ, როგორ რამდენად გამოგადგება უკვე საქართველოში? პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ ძალიან გამიმართლა, რომ ეს დაფინანსებით მოხდები. ორთვიანი ვორქშოპი გავიარე მოდის დიზაინის განხრით. და აი პირველ რიგში რაც მახსენდება, ნუ მართლა ძალიან დატვირთულები ვიყავით. ძალიან ინტენსიური სწავლა იყო, მაგრამ იმდენ სასიამოვნო იყო ეს პროცესი, რომ დაღლას ესე ვთქვათ, ვერ გრძნობდით. ლექციებს გვიტარებდნენ უზომოდ კომპეტენტური ლექტორები და მათთან ეს პირადი შეხება გქონდა, იყო ძალიან დინამიური ლექციები. და ინტერაქტიული რაც თავარია. ხო, არ იქნებოდა ეს რაღაცა თეორიული კურსი, ხომ, როდესაც ლექტორი გიკითხავს რაიმე და შენ უბრალოდ უსმენ, უბრალოდ უსმენ. უფრო მეტ ჩართულობა იყო სტუდენტების მხრიდან. ინგლისური ჩათარდება, იკვაკუტილები თუ იტალიურად? ინგლისურად. ინგლისურად. რაიდან დაფინანსება მოიპოვეთ? ეხა შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და ყველა საინტერესებს რა არის ის კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც არჩევენ ვინ მოიპოვებს დაფინანსებას და ვინ დარჩება, ვთქვათ, მის გარეშე, რომ მიიღებენ ეს უკვე წარმატება და ძალიან კარგია, მაგრამ რა თქმა უნდა ორმაგად გიხარია, როცა დაფინანსებაშიც გეხმარებიან, ხო? აი პირადად თქვენ მაგალითზე რო გითხრათ, რას მიენიჭა პრიორიტეტი, ანუ რა უნდა გაითვალისწინონ იმ ადამიანებმა, ვისაც გეგმაში აქვთ რომ წავიდნენ? მე პირადად შარშან მონაწილეობა მივიღე საერთაშორისო დიზაინერების კონკურსში, რაც საქართველოს ტარდება ბინექსთი და როგორც ერთ-ერთ გამარჯვებულს ეს პრიზი გადმოცეს. დიახ, და სხვადასხვა შემოთავაზებები აქვთ, რაც ხო, აი მე შემიძლია მოგიყვეთ, მაგალითად ბაკალავრიატზე ამ წუთას სწავლობ სტუდენტი, რომელსაც შეავსო, რომ მის ოჯახს არ აქვს ამაზე მეტის გადახდის შესაძლებლობა და რაღაც კონკრეტული თანხა ჩაწერა და დანარჩენიც დააფინანსეს, იმიტომ რომ მოეწონათ, კი, მოეწონათ მისი პორტფოლიო და ჩათვალეს, რომ ნიჭიერი ადამიანი. რა თქმა უნდა, დიზაინში და მოდაში ძალიან მნიშვნელოვანია პორტფოლიო, რომ ამითი აფასებენ აპლიკანტს. გამოცდილებას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სამუშაო გამოცდილებას? გამოცდილებას ალბათ ისეთი დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ნუ მაგისტრატურაზე შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ შენი პორტფოლიო შეიძლება ყველაზე მაგარი ნამუშევარი. ნუ განსხვავებული მოთხოვნებია მაგისტრატურისთვის და ბაკალავრიატისთვის, რა თქმა უნდა. თუმცა ნაბას და დომუს აკადემია არ არის ერთადერთი უნივერსიტეტი, რომელიც წარმოდგენილი იქნება უკვე განათლების საერთაშორისო გამოფენაზე, ხომ? კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ მე-6-ე ტარდება, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე ტრადიციული სახე მიიღო და ყოველ წელს დაინტერესებული ადამიანები ელოდებიან იმისთვის, რომ მაქსიმალურად ამომწურავი ინფორმაცია მიიღონ, სად შეუძლიათ სწავლის გაგრძელება. მოდით მოგვიყევით უკვე რამდენი ქვეყანა არის ჩართული აი ამ რაღაც მასშტაბურ გამოფენას და როდის არის და სად, რაც თავარია? გამოფენა ჩატარდება 27 თებერვალს, შაბათი დღეა, 12-დან 6 საათამდე თბილისის მარიოტში. ნებისმიერ მსურველს, ვისაც აქვს მსურვილი ისწავლოს საზღვარგარეთ, ნებისმიერი დონის კურსზე შეუძლია მობრძანდეს და ძალიან საინტერესო არჩევანი გვაქვს. არის წარმოდგენილი ალბათ 12-ამდე ქვეყანა. კურსები მოიცავს დაწყებული ენის კურსები, ნებისმიერი ენა, ეს არ არის მარტო ინგლისური, ნებისმიერი ენა, საზაფხულო სკოლები, უნივერსიტეტები, მოკლე პროფესიული კურსები, კი, ძალიან ხშირად მოგმართავენ ადამიანები, ვისაც არ შეუძლია, თქო, ან ფინანსური, ან დროის პრობლემის გამო გაემგზავროს დიდი ხნით, ასეთი ადამიანებისთვის გვაქვს ძალიან კარგი კურსები, მოკლე ორკვირიანი, ოთხკვირიანი, თქო, რამოდენიმე თვიანი კურსები.
მოკლედ დამერწმუნეთ, რომ ვისაც სურს რაიმე ტიპის კურსის გავლა საზღვარგარეთ, შეუძლია მობრძანდეს ჩვენს გამოფენაზე და იქ აუცილებლად შეარჩეს თავის. იცით რამე და ვინ გაგვიწევს ანუ გიდობას, მეგზურობას. შესაძაც მე შემოვდივარ, ხდება ძალიან დიდი სივრცე, ძალიან ბევრი ინფორმაცია, მაგრამ მე მჭირდება ადამიანი, ვინც დამაკვალიანებს, ანუ როგორი სტრუქტურა აქვს ამ გამოფენას. მეგზურობას გაგიწევთ ჩვენ UK Bridge-ის თანამშრომლები, ოთხნი ვართ, საკმაოდ რთულია ხოლმე, მაგრამ რაღაცნაირად ამას ვერევით, მოდის დაახლოებით 800-მდე ვიზიტორი ყავს ხოლმე ამ გამოფენაზე, ამიტომ ესე დავრბივართ აქეთ იქით, რომ არავინ დაგვჩეს უყურადღებოთ და ადამიანი რომ შემოვებ, ვეკითხებით თქვა რა ტიპის კურსით არის დაინტერესებული და იმის მიხედვით ვაკვალიანებთ თქვა ვინ იქნება მისთვის საჭირო. რა ეხება ინტერესი როგორ იცვლება წლიდან წლამდე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რომელ ფაკულტეტებს ანიჭებენ უპირატესობას, ანუ სადგან ვითარდებით უფრო მალე სატყავს ძიერის სტუდენტი. რომ ნუ საზაფხულო სკოლები ეს თალკე თემა, ანუ აუცილებლად წლიდან წლამდე აუცილებლად მოდიან ბავშვები და ძალიან დიდი ინტერესია დაახლოებით 200-მდე ბავშვს უშვებთ. 16 წლამდე ეს საზაფხულო კურსები არის ძალიან პოპულარული. რაც შეეხება ფაკულტეტებს, ადრე ჩვენ 8 წლის წინ დავიწყეთ ეს საქმიანობა, სულ იყო ბიზნესი და რაღაც გვწირდებოდა ხოლმე, რომ იქნებ რამე სხვაც იყოს. და ახლა სწავლაც უნდათ. ხო, და შეიძლება საინტერესო კულინარული სკოლების სფეროში ძალიან დიდი ინტერესი გამოჩნდა და ძალიან გვიხარია რომ რაღაცა მრავალფეროვანი დაინტერესებული კულინარული და შესაბამისად სულ უტრელებს ამ კულინარიას არის კულინარული კურსები ფრანგეთში არის ძალიან საინტერესო კურსები ზაფხულში და იტალიაში საფრანგეთში მოკლე კურსი შეგვიძლია გაგამგზავროთ იტალიის აკადემია არის ერთადერთი გამონაკლისი რომელიც დაფინანსებას თავაზობს სტუდენტებს თუ წარმოდგენილი სხვა უნივერსიტეტებიდან და სასწავლებლებიდან და შეიძლება სტუდენტმა დაფინანსება და მოიპოვოს. იცით როგორ ხა ვერ ვიტყვით რომ ეს ამ გამოფენაზე, ნუ ესეთი საკმაოდ ისეთი მაღალ ღირებულებიანი უნივერსიტეტები ჩამოდის, მაგრამ ნუ ვერ ვიტყვით რომ ძალიან დიდი დაფინანსებების შესაძლებლობები არის. თუმცა არის ხომ ხა ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ესე თქვა სკოლა შემოგთავაზებს, რომ აი შემილია დავაფინანსო საზაფხულო კურსი, რომელიმე თქვა გამორჩეული ბავშვი და ჩვენ შემდეგ ვატარებთ რაღაც სხვადასხვა კონკურსებს და გამარჯვებულს ვაგზავნით 2-3 კვირიან უფასო კურსზე. თუმცა ძირთად პროგრამები ფასიანია. იცით როგორ არის კიდე ამ გამოფენაზე არის კურსები, რომლებიც თქვა ბაკალავრია და მაგისტრატურა ღირს რაღაცა 4000 ევრო ან 15000 ევრო განსხვავებული ფასები და ქვეყნებიდან გამომდინარე. ანუ არჩევანის საშუალება მეც მაქვს, ხომ, როგორც დაინტერესებულ ადამიანს. ბიუჯეტიდან გამომდინარე ყველა შეარჩევს თავის სასხლს. ის საინტერესო ბოდიშ შეგაწყვეტინე და ან კახომ არაპირებ შენ მომავალში მაგისტრატურაზე რო წახვიდე. დიახ, მინდა და მე ხომ ვეღარ მოასწავლე. ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ყველას ვურჩევ, რომ დარეგისტრირდეს ამ ლექციაზე, იმიტომ რომ მეც ვაპირებ ამას და ზუსტად ამ ინსტიტუტში მინდა მაგისტრატურის გაკეთება. ანუ ახლა შენი მიზანია ისე რომ წახვიდე, ოღონდ უკვე ცოტა დიდი ხნით მაგისტრატურა დაამთავრე და შემდეგ ჩამოხვიდე. ესე ძალიან საინტერესოა როგორია სტატისტიკა, იმიტომ რომ ალბათ თქვენ თვალყურს ადევნებთ როგორ ვითარდება იმ ადამიანების და იმ სტუდენტების ცხოვრება, რომლებიც სასწავლებლად მიდიან საქართველოს ფარგლებს გარეთ. ბრუნდებიან თუ მაინც მთავარი მიზანი არის რომ იქ დაფუჭდე ასე თქვა და დაიწყო მუშაობა. ანკა შენ შემთხვევაში როგორია? მე ეს არ ფიქრობ დარჩენას დაბრუნება მირჩევნია ჩემ საყვარელ ადამიანებთან ერთად, მაგიტომ მინდა რომ ვისწავლოთ დიდი ხანი სტრესთან გამკლავება, უცხო გარემოში მუშაობა და შემდგომ ეს ყოფერი გამოვიყენო. აი სტრესთან გამკლავება რადგან თქვენ აღნიშნეთ რომ მართლა ძალიან ჩართული იყავით თქვენ თვითონ აი ამ სასწავლო პროცესში, მაგრამ რაღაც სირთულეებიც ალბათ არის ხო, იმიტომ რომ ძალიან განსხვავდება როგორც ჩვენ აქ ვსწავლობთ უნივერსიტეტებში და იქ შეიძლება რაღაც სირთულეც იყოს თავიდან ხო, რომ ალღო აუღო იგივე აი ამ მეთოდებს. პირველ რიგში, ну, უცხო ქვეყანა, უცხო ხალხი, უცხო ენა. მაგრამ ძალიან ლამაზი ენა და ხალხი და ყველაფერი გაშენდა. რა თქმა უნდა, მაგრამ ლექციები ინგლისურად მიმდინარეობს. ყური ეჩვევა ერთ ორ დღეში და შემდეგ სიმართლე გითხრათ, ყველა იმდანაც თავისუფალია და არანაირი კომპლექსი არ აქვს. არც ისეთ გამოსვლის არაფრის, რა შენც ეგეთი ხდები ძალიან მალე და რაც უფრო დიდხანს გრძელდება ეს ბედნიერება, შემდგომ ასე რომ აუცილებლად გაემგზავრე მაგისტრატურაც
უნდა გავიგეთ. ჩვენში მაგაზრზე ვარ და რუსულად წარმატება. კი, ნამდვილად და ჩვენი საუბრის ბოლოს მოდი კიდევ ერთხელ შევახსენოთ და ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს ტელემაყურებელ სემინარისა და გამოფენის შესახებ, იმისთვის რომ არ დაავიწყდეთ და ჩაინიშნო რაც თავარია. და თუ შეიძლება ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადაუხდი Rooms Designs, რომლებიც ჩაერთნენ ამ ინიციატივაში, სამწუხაროდ დღეს ვერ შემოგვიერთენ, რადგან მივლინებაში არიან. მათ რაღაც არაჩვეულებრივი ოფისში თავისი თვლიან თვითონ თვლიან რომ ეს განათლება ამ სფეროში დანიშნულოვანია და რაღაცნაირად უნდათ რომ თვითონაც ჩაერთონ ახალგაზრდა დიზაინერების განვითარებაში და მინდა მადლობა გადაუხადო მათ. და რაც შეეხება გამოფენას შაბათს 27 თებერვალს 12-დან 6 საათამდე იქნება, თორემ თვითონ სემინარი Rooms Designs ოფისში პარასკევს 26-ში 4 საათზე. ნებისმიერ მსურველს შეიძლება შეუძლია ჩვენს Facebook-ზე დარეგისტრირდეს და მოვიდეს. ძალიან შეეხება გამოფენას შეგახსენებთ რომ სასტუმრო მარიოტში გამართება 12 საათიდან საღამოს 6 საათამდე შაბათს, ხო? შაბათს 27 თებერვალს. სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა. ასე საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. ჩვენ და შევისვენოთ სულ ცოტა ხნით, დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. დროებით.